Teatrologian ma Georgi Margvelašvilis Odesis gubernatoristvis sakartvelos mokhalakheobis sheçqotis rekomendatsiit mimarta justitsiis ministrma shesabamisi daskvna prezidentis administratsias ukve gadaugzavna. Shevchirdeba tu ara Mikhail Saakashvili sakartvelos mokhalakheoba prezidentzia damokidebuli. Geno Sikmashvili ki guiambobs ra vada aks Margvelašvilis gadaçqotilebis misaghebat. Geno mogesalmobi da gismend. Imisatvis rom pir sakartvelos mokhalakheoba shevchirdes saerto jamshi samtviani vada arsebobs. Justitsiis ministris ganmartebit ki Mikhail Saakashvilistvis kartuli pasporti ჩამორთმევის პროცედურები დაახლოებით 2 ნახევარია მიმდინარეობს. 3 ნოემბერს მიხეილ სააკაშვილის ოფიციალური წერილი გადაეგზავნა, სადაც მოქალაქეობის თაობაზე პოზიციის დაფიქსირებას თხოვდნენ, თუმცა პასუხი ამ დრომდე არ მოსულა. ამიტომ იუსტიციის მინისტრი ახლა უკვე პრეზიდენტს მიმართავს სააკაშვილისთვის მოქალაქეობის ჩამორთმევასთან დაკავშირებით. თავად პრეზიდენტს კი 2 ნახევარი რჩება გადაწყვეტილების მისაღებად, თუმცა გიორგი მარგველაშვილი საპარლამენტო მდივანმი აცხადებს, რომ პრეზიდენტი ბევრად მალე მიიღებს გადაწყვეტილებას. ჩვენ დღეს 3 დეკემბერს საქართველოს პრეზიდენტთან ბატონ გიორგი მარგველაშვილთან გადავაგზავნეთ იუსტიციის სამინისტროდან დასკვნა, რომელშიც შემოთავაზებულია, რომ საქართველოს ყოფილ პრეზიდენტსაც უკვე უკრაინის მოქალაქეს მიხეილ სააკაშვილს შეუწყდეს საქართველოს მოქალაქეობა. საბოლოო გადაწყვეტილება ხელმოწერით უნდა დაადასტუროს საქართველოს პრეზიდენტმა, თუ კი ის ჩვენ მიერ მოქალაქეობის შეწყვეტის შესახებ დასკვნას დაეთანხმება. საქართველოს პრეზიდენტი დადგენილო ადებში უახლოეს დღეებში მიიღებს გადაწყვეტილებას მოქალაქე მიხეილ სააკაშვილისთვის მოქალაქეობის შეწყვეტის თაობაზე. ზოგადად მინდა გითხრათ, რომ დაუშვებელია საქართველოს მოქალაქე იმავდროულად იყოს უცხო ქვეყნის მოქალაქე. საქართველოს მოქალაქის მიერ უცხო ქვეყნის მოქალაქეობის მიღება არის მისთვის მოქალაქეობის შეწყვეტის უპირობო საფუძველი. აქედან გამომდინარე, მერე ვინ რას იზამს, როგორ გადაწყვეტილებას მიიღებს, ეს უკვე მათი გადასაწყვეტია. იუსტიციის მინისტრის რეკომენდაციას მიხეილ სააკაშვილისთვის საქართველოს მოქალაქეობის შეწყვეტასთან დაკავშირებით გამოეხმაურა ნუგზარ წიკლაური, ერთიანი ნაციონალური მოძრაობის წევრი, რომელმაც განაცხადა, რომ ეს მორიგი პოლიტიკური დევნის გაგრძელებაა. საპარლამენტო უმრავლესობაში კი განმარტავენ, რომ კონსტიტუციის თანახმად, როგორც კი პირი მიიღებს სხვა ქვეყნის მოქალაქეობას, მას საქართველოს პასპორტი უნდა ჩამოერთვას. უნდა შეუწყდეს, ნიშნავს იმას, რომ როგორც კი დადასტურდება ოფიციალურად, რომ მართლაც ჩვენმა მოქალაქემი მიიღო სხვა ქვეყნის მოქალაქეობა, შემდგომ უკვე არის სპეციალური პროცედურა, რომლის შესაბამისადაც პრეზიდენტს წარედგინება სათანადო საბუთები, დამამტკიცებელი საბუთები იმისა, რომ ჩვენმა მოქალაქემ მიიღო სხვა ქვეყნის მოქალაქეობა, და პრეზიდენტმა უნდა შეუწყვიტოს მოქალაქეობა, მას სხვაგვარი გადაწყვეტილების მიღების შესაძლებლობას კონსტიტუცია არ აძლევს, იმიტომ რომ ეს არის პირდაპირი მოთხოვნა კონსტიტუციის. დაველოდები ჯერთი პრეზიდენტის გადაწყვეტილებას. ჩვენ მიგვაჩნია, რომ ეს არის პოლიტიკური დევნის კამპანიის გაგრძელება მიხეილ სააკაშვილის წინააღმდეგ, და მთავრობისგან ეს პირველი არ არის ასეთი ნაბიჯი მის მიმართ, თუმცა ჩვენ მაინც დაველოდებით პრეზიდენტის გადაწყვეტილებას. ნებისმიერ შემთხვევაში იქნება დადებითი თუ უარყოფითი პრეზიდენტის გადაწყვეტილება, მიხეილ სააკაშვილი რჩება ჩვენი პოლიტიკური გუნდის ლიდერად, ის აქტიურ მონაწილეობას მიიღებს პოლიტიკურ ცხოვრებაში საქართველოს. საქართველოს კონსტიტუციის თანახმად, იმ შემთხვევაშიც კი, თუ გიორგი მარგველაშვილი მიხეილ სააკაშვილს საქართველოს მოქალაქეობა შეუჩერებს, ოდესის გუბერნატორს მაინც რჩება უფლება კვლავ მიმართოს საქართველოს პრეზიდენტს ორმაგი მოქალაქეობის მინიჭების თხოვნით.